ფილმი მომზადდა გერმანულ-ქართული ტექნიკური თანამშრომლობის პროექტის ბიომრავალფეროვნების მდგრადი მართვა სამხრეთ კავკასიაში ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება GIZ-ი და მიზნად ისახავს გერმანიიდან მოწვეული პრაქტიკოსი ფერმერის ბატონ ჰანს კელნერის მეშვეობით თანამედროვე ცოდნისა და გამოცდილების გაზიარებას ხორბლის მოყვანის საკითხებში. Უცხოელი ექსპერტი პრაქტიკულ რჩევებს აძლევს დედოფლის წყაროს რაიონის ფერმერებს შირაქის ველზე ხორბლის კულტივირების საკითხებზე. ბატონი ჰანსის მიერ უშუალოდ განხორციელებული ყველა ეტაპი დაწყებული მიწის დამუშავებიდან დასრულებული მოსავლის აღებამდე კარგი ვიზუალური გზამკვლევია ფერმერებისათვის საკუთარი თვალით ნახონ რა უნდა გააკეთონ, რა თანმიმდევრობით და რა მეთოდებით უნდა გამოიყენონ, რომ ერთის მხრივ თავიდან აიცილონ სხვადასხვა დაავადებებთან და თესლის ხარისხთან დაკავშირებული რისკ ფაქტორები და მეორეს მხრივ უზრუნველყონ მეტი მოსავლიანობა ხორბლის მოყვანის დროს. მოსავლის მოყვანა მოიცავს 9 მნიშვნელოვან ეტაპს. ესენია: პირველი, მიწის დამუშავება, უშუალოდ მოსავლის აღების შემდეგ, კულტივაცია დისკიანი საჩეხით. მეორე, ნიადაგის დამუშავება დათესვამდე, დისკიანი ან სხვა სახის კულტივატორით დამუშავება, ჰერბიციდების შეტანა, ნიადაგის დატკეპნვა. მესამე, თესლის მომზადება, თესლის შეწამვლა, ფუნგიციდებით, ინსექტიციდებით. მეოთხე, დათესვა, თესლის შესაბამისი რაოდენობით და ტექნოლოგიური კვალის დატოვებით. მეხუთე, მიწის დატკეპნვა დათესვის შემდეგ. მეექვსე, სასუქის შეტანა ნათესში. მეშვიდე, მცენარეთა დაცვის საშუალებების შეტანა ნათესში. მერვე, მოსავლის აღება, ხორბლის მზადობის, ტენიანობის, წინასწარი შეფასებით. მეცხრე, მოსავლის შენახვა, დასაწყობება, ჰიგიენური პირობების და ტემპერატურის რეჟიმის დაცვით. ნიადაგის მომზადება მოსავლის აღების შემდეგ. მოსავლის აღებისთანავე იწყება მზადება შემდეგი თესვისათვის. კომბაინით მოსავლის აღების დროს უნდა დაგუცმაცდეს ნამჯა დაახლოებით 8 სანტიმეტრზე და თანაბრად გადანაწილდეს ფართობზე, რომელიც მოგვიანებით უნდა ჩაბრუნდეს მიწაში. ნიადაგში მოხვედრილი ნამჯა საგრძნობლად აუმჯობესებს მიწის სტრუქტურას, რადგანაც ნამჯის შერევით წარმოქმნილი ფორები ხელს უწყობენ ნიადაგის აერაციას. გარდა ამისა, ნამჯის შერევით ხდება ნიადაგის სიცოცხლის უნარიანობის გაზრდა სტიმულირება. უმჯობესდება საარსებო პირობები ჭიაყელებისათვის, რომლებიც აფხვიერებენ ნიადაგს. უფრო მეტი, ნამჯის მეშვეობით ნიადაგში უკან ბრუნდება მნიშვნელოვანი საკვები ნივთიერებები. უნდა აღინიშნოს, რომ ნამჯის დაწვა, რასაც ადგილი აქვს ხოლმე საქართველოში, იწვევს საკვები ღირებულებების მნიშვნელოვან დანაკარგს, მაგალითად აზოტის სრულ დანაკარგს. მართალია სხვა საკვები, როგორიცაა ნუტრიენტები, რჩებიან ნაცარში, მაგრამ პირველივე ქარის დაბერვისას იფანდება და არათანაბრად ნაწილდება. ნიადაგისადმი მიყენებული ზიანი კი პირველივე წვიმისას თვალსაჩინო ხდება. საჭიროა უმოკლეს ვადაში ნიადაგის შავად დამუშავება, რაც ნიშნავს ნიადაგის კულტივატორით ან დისკიანის საჩეხით დამუშავებას, რომელთა მეშვეობითაც ნამჯა და სხვა ორგანულ ნივთიერებები ნიადაგის ზედა ფენაში ერევა, მაქსიმუმ 10 სანტიმეტრ სიღრმეზე. და ამ შემთხვევაში მიწა ერთნაირად შავია. ამ მიზნით ყველაზე კარგად გამოსაყენებელია დისკიანი საჩეხი. დამუშავებისას მოთხოვნილია 10 კილომეტრი საათის სიჩქარე. დამუშავების ამ ფორმას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციები. ეს მეთოდი მოხვნისაგან განსხვავებით ამცირებს ნიადაგიდან წყლის აორთქლებას. ჩაჩეხვისას ნიადაგი ისე მუშავდება, რომ წინა მოსავლიდან დარჩენილი მარცვალი და სარეველის თესლის სწრაფად ხვიუდება. მათი აღმონაცენი მიწის მეორედ დამუშავებისას ახალ თესვამდე ფაქტობრივად ნადგურდება. ამგვარად მცირდება მცენარეთა დაცვის ქიმიური საშუალებების გამოყენების საჭიროება. ამასთანავე პირობები ახალ დათესილი კულტურისათვის არის უფრო ხელსაყრელი სხვა მცენარეებთან შედარებით. მიწის დამუშავება დათესვამდე. 6-8 კვირის შემდეგ ნიადაგი უნდა დამუშავდეს მეორედ, ზემოთ აღნიშნული ტექნიკით, კულტივატორი ან დისკიანი საჩეხით. იქ სადაც ტექნიკა სწორედ იყო გამართული, ნიადაგი მოსწორებულია და მზადაა ახალი თესვისათვის. იმ შემთხვევაში, თუ მწვანე საფარი ახალ თესვამდე მნიშვნელოვნად გაიზარდა, მწვანე საფარი უნდა შეიწამლოს 2-3 ლიტრი ჰექტარი კლინი 480-ით, დაგეგმილ თესვამდე 5 დღით ადრე. იდეალური იქნება, თუ ფართობი მზადდება მაქსიმუმ 3-4 კვირით ადრე თესვამდე.
შესაძლებელია თესვამდე ნიადაგს დაჭირდეს დადგენა. ხორბლის თესლის დასათესად მომზადება. Принципулат დაუშვებელია შეუწამლავი სათესლე მასალის გამოყენება. Раксили გამოიყენება სოკოვან დაავადებების წინააღმდეგ. Საჭიროების შემთხვევაში კი დამატებით გამოიყენება ინსექტიციდი, მავნე მწერების საწინააღმდეგოდ, როგორიცაა ბზუალა და სხვა მავნებლები. Შეწამლა ხდება ორივე საშუალების ერთობლივად გამოყენებით შეწამლის პროცესში. Корблис датесва. Корблис тесва უნდა დაიწყოს 10 ოქტომბრიდან და შეძლების დაგვარად დასრულდეს ნოემბრის შუარიცხვებში. Ოქტომბრის ხორბალს უფრო მაღალი მოსავლიანობა აქვს ვიდრე ნოემბრის ხორბალს. Იმ შემთხვევაში თუ თესვის შემდეგ 3 დღის განმავლობაში შენარჩუნდება მშრალი ამინდი და არ იზვიმებს, აუცილებელია ნიადაგის დადგენა. Теслис რაოდენობის დასადგენად საჭიროა განისაზღვროს 1000 მარცვლის წონა. Საქართველოში არსებული ჯიშების წონა არის დაახლოებით 40-45 გრამი. Აღმოცენების კოეფიციენტი საშუალოდ 93%-ით განისაზღვრება. Ფორმულა Марсвали титуол квадратул метрзе мравдеба 1000 марцвлис цоназе да иqopa агмоценების коэффициентзе. Магалитат 300 марцвали квадратул метрзе 45 грамი, удрис 135 килограмм гектарс гаqopili 93%-ზე. 145 килограмი гектари შეადგენს დასათესი თესლის რაოდენობას. Თესვის პროცესში და მის შემდეგაც შემოდგომაზე არ არის საჭირო აზოტოვანი სასუქების გამოყენება. Тесвис дрос უნდა დავტოვოთ ეგრეთ წოდებული ტექნოლოგიური კვალი. Сасукис шетана გაზაფხულზე ნიადაგის დამუშავება იწყება სასუქის შეტანით. როგორც კი მიწა საკმარისად გაშრება, შესაძლებელი იქნება ტრაქტორის შეყვანა და განხორციელდება სასუქის პირველი მიწოდება, გვიან თებერვლიდან მარტის შუარიცხვებამდე. 34% აზოტის სასუქის რაოდენობა ჰექტარზე 150-175 კილოგრამით განისაზღვრება. Უფრო დიდია რაოდენობა უფრო გვიან დათესილ და სუსტად განვითარებულ ხორბლის შემთხვევაში. არანაკლებ 150 კილოგრამისა ჰექტარზე. Სამთარში ამინდის პირობებიდან გამომდინარე, მხოლოდ მშრალ პირობებში მეტნაკლებად ყინვის შემთხვევაში შესაძლებელია ნიადაგი დაიდგებნოს. Сасукис მეორედ მიწოდება ხდება ამინდის პირობებიდან და მცენარის განვითარებიდან გამომდინარე. Сасукис პირველი შეტანიდან დაახლოებით 4-დან 6 კვირის განმავლობაში იმავე ოდენობით 150 კილოგრამი ჰექტარზე. ყანის შეწამვლა აუცილებელია მარტის შუარიცხვებიდან აპრილის შუარიცხვებამდე შესაწამლის სამუშაოების ჩატარება, სარეველების ბალახების შეწამვლა, აუცილებელი და მნიშვნელოვანი საშუალებები და მათი გამოყენება.
1 ლიტრი Ralon Super Plus Crodilmaxi, 0.1 ლიტრი, დამატებული Lentemol 0.75 ლიტრი, დამატებული Trend 0.2 ლიტრი ჰექტარზე. Im შემთხვევაში თუ ხორბლის ნაკვეთი ზედმეტად აყვავებულად გამოიყურება, როგორც გამონაკლისი, ჰერბიციდით დამუშავების შემთხვევაში შესაძლებელია დამატებით 0.5 ლიტრი ჰექტარზე სტაბილანის გამოყენება. Ეს პრეპარატი ამცირებს სიმაღლეში ზრდის ტემპს და უზრუნველყოფს სტაბილური ზრდის მნიშვნელოვნად გაუმჯობესებას. Gvian gazapkhulze khorbali periodulat unda shemotsmdes, egre tsodebuli shangas arsebobaze da autsileblobis shemtkhovashi sheizamlos. Musavlis aqeba. Musavlis asaqebat gamoqenebul unda iknes mkholod martsvleulistvis ganqutnili namjis dasakutsmatseplit aghchurvili kombayni. Აღებული მოსავლის შენახვა უნდა განხორციელდეს ჰიგიენური ნორმების დაცვით, ფრინველებისაგან და მღრღნელებისაგან დაცულს შესაფარში. ასევე გასათვალისწინებელია შესანახ ბოქსებში არსებული ტემპერატურა, განსაკუთრებით ზაფხულის ცხელდღეებში, რათა თავიდან ავიცილოთ ხორბლის გადახურება. Gasuli წლის შემოდგომაზე ჰქონდა სამი სასტელი ნაკვეთი, სადაც დაითესა გერმანიიდან ჩამოტანილი ხორბლის გერმანული ჯიშები, ასანო და პრემიო. ასევე დაითესა ჯაგერი, რომლის თესლიც ადგილობრივ ფერმერებს გააჩნდათ. ასანო და პრემიო არიან მაღალხარისხიანი გერმანული ჯიშები. გერმანიაში ისინი ორი მიზეზით ითვლება საუკეთესო ჯიშებად. ვინაიდან არიან ადრეული ხორბლის ჯიშები და მაღალი მოსავლიანობის გამო. პრემიო არის ფხიანი ჯიში განსხვავებით ასანოსგან და რეკომენდირებულია მშრალ კლიმატიან რეგიონებში. ასანო ხარისხით ცოტათი უკეთესია, თუმცა ბოლო წლებში პრემიომ არანაკლები ხარისხის პარამეტრები აჩვენა. სასურველია მოსავლის დროული აღება, წინააღმდეგ შემთხვევაში მისი ხარისხი, როგორც საცხობი ფქვილისა, ყოველდღიურად იკლებს. ასევე მნიშვნელოვანია ხორბლის ტენიანობა მოსავლის აღებისას. გერმანიაში ტენიანობა განისაზღვრება 15%. ცილისა და წებოვნების მაჩვენებელი განსაზღვრავს მოგვიანებით ფქვილის ხარისხს. შეტანილი სასუქი იძლევა პროტეინის და მოსავლის მაღალ ოდენობას. სასურველი ადგილობრივმა ფერმერებმა ისწავლონ, რომ ხორბალში საჭიროა ინტენსიურად სასუქის შეტანა, რათა მიღწეული იქნეს მაღალ მოსავლიანობა და მეორე მხრივ გაუმჯობესდეს ხარისხის პარამეტრები, რაც აუცილებელია ფქვილისათვის. ამ საცდელნაკვეთზე კარგად ჩანს, რომ ის გაზაფხულამდე კარგად შეიწამლა და გასუფთავდა სარეველებისგან, რაც დასტურია იმისა, რომ გაზაფხულზე ჩატარებული შეწამლა წარმატებული იყო. თელს შირაქის ველზე დიდი პრობლემაა სარეველები, განსაკუთრებით კი შვრიუკა და ალაფა. მინდა აღვნიშნო, რომ ადგილობრივი ფერმერები არასაკმარისად ებრძვიან სარეველებს. შესაძლებელია ეს იყოს ფინანსებთან დაკავშირებული, რადგან შესაწამლის საშუალებები ძვირადღირებულია, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ აქ ითესებოდა 200-250, თითქმის 300 კილოგრამი ხორბალი, რაც ასევე საკმარისად ძვირია, ნაცვლად 150 კილოგრამისა, რაც სრულიად საკმარისი შესაბამისი მოვლის პირობებში. ჩვენი მეთოდი დათესვა მაჩვენა, რომ მოსავალი იქ უფრო მაღალია, სადაც ნაკლები რაოდენობაა დათესილი, ვიდრე იქ, სადაც რაოდენობა მეტია. ეს იმას ნიშნავს, რომ ეკონომიის გაკეთება შესაძლებელია სათესლე მასალის რაოდენობაზე. ტკივნეულია იმის დანახვა, რომ შირაქის ველზე სარეველები შვრიუკა და ალაფა უფრო მომძლავრებულია, ვიდრე ხორბალი. აღსანიშნავია, რომ არ ხდება ავამტყოფობებთან და მავნებლებთან პრევენციული ბრძოლა მთელი შირაქის მასშტაბით, რაც აუცილებელია დეტალურად დაიგეგმოს და ჩატარდეს. ჩვენი სამივე საცდელი ფართობის სუფთაა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ გსურთ მიიღოთ მაღალი მოსავალი, საჭიროა ინვესტირება, როგორც სარეველების მოსპობის მხრივ, ასევე სასუქის შეტანის. საქართველოს შავმიწანიადაქს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი მოსავლიანობისა. ჩემი ინფორმაციით, საქართველო ფქვილის მოხმარების მხოლოდ 15% აწარმოებს. ჩემი აზრით, ფართობების სწორად დამუშავების შემთხვევაში კი საქართველოს აქვს ის პოტენციალი, რომ არა მარტო შიდა ბაზარი დააკმაყოფილოს, არამედ ექსპორტზეც გაიტანოს.
და ბოლოს რამდენიმე ოქროს წესი, რაც აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული ადგილობრივი ფერმერების მიერ. წესი ნომერი პირველი. Цина планზე უნდა წარმოიციოს მიწის წყლის კონსერვაციით დამუშავების მეთოდმა. აქედან გამომდინარე, უარი უნდა ითქვას ხმნაზე, გამოიყენეთ ჩაჩეხვა. Და მაინც, მიწის მოხნის აუცილებლობის შემთხვევაში, ასევე აუცილებელია ნიადაგის შემდგომი დამუშავება, არა უგვიანეს 1-2 დღის შემდეგ, ამინდის მიხედვით, კულტივატორით ან საჩეხით, რათა მიწის ზედაპირი გასწორდეს და თავიდან იქნეს აცილებული წყლის აორთქლება. Aravitar შემთხვევაში არ შეიძლება მოხნული მიწის შემდგომი დამუშავების გარეშე რამდენიმე დღე და მით უმეტეს რამდენიმე კვირით გაჩერება, როგორც ეს შირაქის ველზე შეიმჩნევა. წესი ნომერი 2. Მიწა არ დამუშავდეს მაღალი ტენიანობის შემთხვევაში, რადგანაც ამ შემთხვევაში წარმოიშვება მიწის კორძები. Მიწა შემოწმდეს ხელით, ხომარ ეწებება ის ხელს, რაც ნიშანია მომატებული ტენისა. Წესი ნომერი 3. თესვის შემდეგ ნიადაგი ასევე რეგულარულად უნდა შემოწმდეს. Თაგვისა და ბზუალას პრობლემაზე და არსებობის გამოვლენის შემთხვევაში უნდა შევებრძოლოთ.